მისი სამუშაო ლოკაციები მისივე ნაყოფიერი აქტივობით გვახსენებს თავს. ამჯერად მორი კრეატივზე და საინტერესო სამუშაო პროცესზე ვამახვილებთ ყურადღებას. კომპანიის ფილოსოფია მეტი ჰარმონია ადამიანების ცხოვრებაში. კონსიერჟ თბილისის მმართველი პარტნიორი ნინო სხირტლაძე ქალების ნარატივში ერთიანდება. ძველი წლის შეჯამებით და ახალი წლის აღმოჩენებით, ძიებით, მნიშვნელოვანი აქცენტებით, არაჩვეულებრივი ნინო სხირტლაძე კონსიერჟ თბილისის მმართველი პარტნიორი. მოგესალმებით ნინო, უღმესი მადლობა მობრძანებისთვის. მოგესალმებით. ქალების ნარატივში გაერთიანებისთვის, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდი ხნის თანამშრომლობა გვაკავშირებს, რაც მთავარია მნიშვნელოვანი პროექტების შემთხვევაში აღმწერელი შემიძლია თქვა საკუთარ თავზე თქვენი. ქალების ნარატივში პირველად ერთიანდებით, რაც ძალიან მახარებს. ასე რომ დღეს სრულად უნდა მოვიცოთ თქვენი სამუშაო აღწერილობა. თუმცა დავიწყოთ კომპანიის ფილოსოფიით, რომელიც მე ძალიან მომწონს, კონსიერჟს გულისხმობ ამ შემთხვევაში, მეტი ჰარმონიის შეტანა ადამიანის ცხოვრებაში. როგორ ახერხებთ ამას? პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჰარმონია, ესე ბევრი ვეძიეთ, რატომ ვაკეთებდით ამ საქმეს და დავიწყეთ მთავარით. რატომ გვინდა ეს ბიზნესი? არა შედეგით, რომ უნდა იყოს მოგების მომტანი და სერვისები როგორი იყოს, არამედ რატომ გადავწყვიტე ამ საქმის კეთება. ვართ სამი, მე ლიზი და რუსულ დაქურდოვანიძე. სამი ჩარლის ანგელოზებსაც კი გვეძახიან ხოლმე ხუმრობით. გავხართ კი. იმდენად შეუპოვრები ვართ და იმდენად არ გვეშინია სირთულეების. და სამივე შევჯერდით, რომ ყველას გვიყვარს ხალხის გაბედნიერება. ხალხისთვის რაღაც დადებითი კარგი ემოციების მოტანა, ცხოვრების გამარტივება და ძალიან ბუნებრივად მოიტანა ეს კომპანიის ფილოსოფია და სლოგანი, რომ შეგვა ჰარმონია ადამიანის ცხოვრებაში და გვინდა რომ მეტი დრო დაუთმონ ოჯახს, მეტი დრო დაუთმონ საყვარელ საქმეს, ჰობის და თავისითავი იპოვონ. არ იყვნენ კონცენტრირებული ყოველდღიურობაზე. ნინო, ძალიან მნიშვნელოვანია ეს. ძალიან კარგად გამოგდით უამრავი კმაყოფილი მომხმარებელი, კლიენტი, ვიცი მე თქვენი კომპანიის ძალიან მნიშვნელოვანი საინტერესო მიმართულებებით. შემდეგ უკვე როდესაც დრო შეება ადამიანს ხადია ბევრ მნიშვნელოვან მიმართულებას ითავსებს და საბოლოო ჯამში გამოდის წარმატებული შედეგი. ყველა პირობა იმისთვის, რომ ადამიანებმა თავი კომფორტულად იგრძნონ, მიხედონ ოჯახს, სხვადასხვა საყვარელ საქმიანობას, ჰობის. თქვენი პირადი საყვარელი საქმიანობა და ჰობი რაში გამოიხატება? ნინოს უგულისხმობ ამ შემთხვევაში კონკრეტულად და როდის ახერხებთ ამას ზრუნვის პროცესში? იცით, ჩემი ჰობი დაინტეგრირებულია ყველა ზრუნვაში, იმიტომ რომ მიტაცებს კულინარია. საოცრად მიყვარს ეს საქმიანობა, ვარ კრეატიული, ყოველთვის ვიგონებ რაღაც ახალ რეცეპტებს, უამრავ მასალას ვეცნობი და ჩემი ოჯახის ბედნიერებაში ამითი შემაქ ძალიან დიდი წვლილი. რა თქმა უნდა, სხვა ჰობებიც მაქვს, იმიტომ რომ ერთი ჰობით არ შემოვიფარგლები, იმდენად მიყვარს, ზომის მოყარე ვარ და სხვადასხვა საქმე მაინტერესებს, მაგრამ კულინარიას განსაკუთრებულად გამოვარჩევ, არის ესე ვთქვათ, ჩემი მისწრაფება, რაღაც ახლის აღმოჩენა და ვიხარჯები, ბევრი პოზიტივით ვივსები ამ საქმის დროს. ძალიან გადამღები ჯგუფი ვირაზმებით მაშინ ნინოსთან აუცილებლად. მიდის შედეგის დასაგემოვნებლად. ახსენეთ, რომ 2020 წლის გამოწვევები შესაძლებლობებად აქციებს. ძალიან მნიშვნელოვანია ამ მიმართულების კარგად შეცნობა და გააზრება და შემდეგ შედეგად ქცევა. რაში გამოიხატა 2020 წლის შესაძლებლობები? პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ წინა წელი 2020 არ მიმაჩნია დაკარგულად. ჩვენ ამას შევხედეთ უფრო ფილოსოფიურად და ვთქვით, რომ ყველა შესაძლებლობა უნდა, ყველა გამოწვევა უნდა ავაქციოთ შესაძლებლობად, რადგან უნიკალური ნიშის დანახვა შეიძლება და სწორედ ეს გავაკეთეთ წინა წელს. დავაკვირდით ბაზარს, მივხვდით რაზე იყო მოთხოვნა, ან რაზე იქნებოდა. ბიზნესში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს წინასწარ განჭრიტო 2-3 წლის მერე რა იქნება. იგივე წელს 2021-ში რა იქნება და მომავალი 2 წელი. შესაბამისად დავფოკუსირდით ვირტუალურ ღონისძიებებზე და ჩვენი ეს მრავალმხრივი გამოცდილება გამოვიყენეთ და ძალიან წარმატებით დავიწყეთ ეს მიმართულება 2020-ში. 10 დამკვეთს მომსახურეთ, მათ შორის ევროკავშირის პროექტებს და ეს დამეთანხმებით წინა წელს ინკრიზისის ფონზე ჩვენთვის იყო ძალიან დიდი მიღწევა. გეთანხმებით აბსოლუტურად. და 2020-მა კიდე რა დაგვანახა, ყველაზე დიდი გაკვეთილი რაც გვასწავლა არის, რომ ის დივერსიფიცირებულობა, რაც ჩვენ გვქონდა ისედაც ბიზნესში, რომ სამი მთავარი მიმართულებით მოღვაწეობდით, არ ვიყავით ფოკუსირებული ერთ კონკრეტულ რაღაცაზე, ყოფილა გადამწყვეტი და წელსაც და მომდევნო წლებშიც გავაგრძელებთ ამ მიმართულებას, რომ ვიყოთ უფრო დივერსიფიცირებულები. როგორც პირად განვითარებაში, ისე კომპანიის განვითარებაში. სწორედ ამიტომ გვაქვს როგორც ბიზნეს კონსიერჟი, ისე ღონისძიებების მართვა
და უნიკალური გამოცდილებები. პირველები ვიყავით, ვინც ქართულ ბაზარზე სიტყვაზე ტური თქვა უარი და თარგმნით უნიკალურ გამოცდილებაში, რადგან ის, რასაც ჩვენ ვქმნით, არის ემოციები, გემოები, სურნელი, არომატები და არა უბრალოდ ტური, არა უბრალოდ ის, რომ რესტორანში მიხვედი ან ჩაჯექი მანქანაში. ეს ყველაფერი უნდა ქმნიდეს იმ დაუვიწყარ ემოციას, რაც შემდგომ გადაითარგმნება იმ უნიკალურ გამოცდილებაში, რაც ჩვენ დავარჩით. 2020 წელს არ დაგიკარგავთ ეს დადებითი ფლუიდები, ნინო, ძალიან მნიშვნელოვანია ეს. შეძლეთ უარყოფითი სტრესის მართვა და დადებითად ქცევა? აი, როგორ იმუშავეთ თქვენ პირადად საკუთარ თავზე? ამ ყველაფერს რომ სათავეში ჩაუდგე, პირველ რიგში შენ უნდა იყო დაბალანსებული. მიუხედავად იმისა, რომ სახლშიც დატვირთული გრაფიკით იყავით, სამსახურშიც დატვირთული გრაფიკით იყავით, როგორ იმუშავეთ საკუთარ თავზე სწორედ ამ სტრესის დასაძლევად? ძალიან დიდი მნიშვნელობა ქონდა განწყობას. რა თქმა უნდა, ვერ ვიტყვი, რომ არ მქონდა სტრესი და ალბათ ყოველს ჰქონდა სტრესი და ამის დამალვა არ შეიძლება. თუმცა ძალიან დიდი დრო დამჭირდა თავიდან, რომ ვადაპტირებულიყავი. ფასეულობების გადაფასებაც მოხდა 2020 წელში ძალიან დიდი დოზით, შეიძლება ითქვას, და დისციპლინამ, საქმის სიყვარულმა, შეიძლება ითქვას, ეს ნაბიჯი გადამადგენელია და ჩვენმა გუნდმა, იმ სამ ადამიანმა, ვინც კიდე უფრო შეგვყრა 2020 წელმა, ერთმანეთის დახმარებით და გვერდჩიდგომით გადავლახეთ. თუმცა ეს მოტივაცია, არასოდეს არ უნდა დაკარგო მოტივაცია და ყოველთვის წინ უნდა წახვიდე. ჩემი დევიზია ცხოვრებაში, რომ არ უნდა გაჩერდე. და ცოტა ჩემი მეუღლე ხუმრობს ხოლმე ჩემზე, რომ შენ ხარ ოლიმპიელივი, თუ ანუ თავარია მონაწილეობა, ესე ვთვლი. მოგება არ არის საბოლოო მიზანი, იმიტომ რომ იმ მონაწილეობით შეიძლება უფრო მოგებული დარჩე და ბევრი რაღაცა ისწავლო, ვიდრე მოგებით. აბსოლუტურად გეთაყვით. ყოველთვის ვიცოდი თქვენი სწორი შეუპოვარი მიმართულებები საქმეში, ისიც ვიცოდი, რომ შედეგი ყოველთვის ისეთი იყო, როგორიც გათვლილი იყო თავიდან, და ზუსტად ამაშია საქმე, მონაწილეობის მიღებაში. გათვლა არის ამაში, რომ მიიღო გამოცდილება და შემდეგ გამოიყენო შედეგისთვის ეს გამოცდილება, რომელიც დადგება აუცილებლად და ფაქტი სახეზია მრავალწლიანი გამოცდილების ფონზე. კი ბატონო, ნინო, გეთახმებით. აი, დავბრუნდეთ მაშინ სწორედ იმ პირველ ნაბიჯებისკენ, რომელიც ჩვენ კარგად ვიცით, წლების წინ უცხოეთიდან დაბრუნების შემდეგ წითელჯვარში დაიწყეთ მუშაობა, შემდეგ იყო ეკონომიკის სამინისტრო, კარგად მახსოვს. სად გრძნობთ დღევანდელი გადმოსახედიდან ყველაზე კომფორტულად თავს? ბევრი სამუშაო ლოკაცია შეიცვალა თამასობაში. კი, ნამდვილად, საზოგადოებრივი სწავლის მერე რომ დაუბრუნდი, წითელი ჯვარი იყო პირველი, თუმცა დავიწყე ბოლოთი. კონსიერჟი არის ის ადგილი, კონსიერჟ თბილისი, სადაც მე აბსოლუტურად მოვახდინე ჩემი თავის რეალიზება. და რატო ვამბობ ამას? ადამიანებს ურჩევ ყველას, რომ იქამდე ეძებონ. სამსახურს არ დავარქმევდი, ეს არის ჩემი ცხოვრების სტილი და გამიმართლა ვარ ბედნიერი, რომ რასაც ვაკეთებ, აბსოლუტურად ჰარმონიულად არის ინტეგრირებული ჩემს ცხოვრებასთან. მიხარია ყოველდღე, ეს არ არის სამსახური და აქ მე მომეცა ის არეალი ასპარეზი, სადაც შემეძლო ნებისმიერი რაღაც გამაკეთებინა, იმიტომ რომ ჩვენ სამნი, რასაც მოვიფიქრებთ, ზუსტად ვიცით, რომ ის განხორციელდება და როგორც ჩვენ გვინდა, ისე განხორციელდება. თავარი არის ერთობა, გუნდურობა და ის ლიდერული თვისებები, რაც მე აი წინა სამსახურებმა წლების განმავლობაში მასწავლა. წითელ ჯვარზე რო ვთქვა, წითელი ჯვარი იყო პირველი სერიოზული საპასუხისგებლო სამსახური, შეიძლება ითქვას, კომუნიკაციების დეპარტამენტში მივედი, ძალიან კარგად მახსოვს, მაგრამ ეს ჩემი მოუსვენრობით და სულ რომ მაინტერესებდა რაღაც დაინახეს და შემომთავაზეს ახალგაზრდული წითელი ჯვრის განვითარება. არ ქონდათ მაშინ ეს მიმართულება და ერთ წელიწადში იმდენი არ მოვისვენე და იმდენი შევძელი, რომ ევროპის წითელ ჯვარში კომიტეტში ამირჩიეს საბჭოში. პირველი ქართველი ვიყავი, ვინც საბჭოში აირჩიეს და ძალიან კარგი იყო, ორგანიზაციისთვის იყო ძალიან კარგი, იმიტომ რომ მე რო წამოვიდოდი, საქართველოს გარანტირებული მანდატი რჩებოდა, ადგილი რჩებოდა ამ კომიტეტში და აი ეს მიმაჩნია ერთ-ერთ დიდ მიღწევად ჩემ წითელი ჯვრის კარიერაში, იმიტომ რომ პოსტსაბჭოთა ქვეყნებს კურირებდი და ახალგაზრდული წითელი ჯვრის განვითარებას. ვიყავი 24 წლის და ეხლა მეცინება უკან რო ვიხედები, როგორ არ მეშინოდა, მაგრამ ისტორიას დაუტოვეთ თქვენი სახე. იმდენად ვიყავი ჩართული, რომ აი აბსოლუტურად ვერ გრძნობდი ამას, რომ ვარ 24 წლის და შეიძლება გამოცდილება მაკლდეს. Ну მეორე ეტაპი, რაც ახსენეთ, ეკონომიკის სამინისტრო არის ადგილი, სადაც დაიწყო ჩემი თავგადასავლებით ახსავსე ბიზნესის ცხოვრება და არ შემიძლია არ გავიხსენო ჩემი პირველი ინტერვიუ. საქართველოში ვამბობთ ხოლმე, რომ ქუჩიდან აიყვანესო, ესეთი ტერმინი არის. ნამდვილად ესე ქუჩიდან ამიყვანა ვერა ქობალიამ, რომელიც შემდგომ გახდა ჩემთვის ძალიან დიდი მოტივატორი.
და ეკონომიკის სამინისტროში გავატარე ჩემი კარიერის 5 წელზე მეტი, დავიწყეთ საინვესტიციო სააგენტოთი, სადაც არ შემილი არ ვახსენო ქეთი ბოჭორიშვილი და გიორგი ციკოლია, რომელიც დღემდე ჩემი მეგობრები არიან და გახდნენ მოტივატორები, მათგან ვისწავლე როგორ უნდა იყო ლიდერი, როგორ შენ გარშემო უნდა კრავდე გუნდს და როგორ შეიძლება სხვებისთვის აბსოლუტურად არარეალურ იდეებს ხორცი შეასხადა, უბრალოდ მოთმინება საჭირო სწორი გათვლები და სწორი გუნდი. შესაბამისად, აი ეკონომიკის სამინისტრო ძალიან პოზიტიურად მახსენდება ამავე ჯადოსნურმა გუნდმა შეუქმნით პროგრამა აწარმოებს საქართველოში და მეწარმეობის განვითარების სააგენტო, შენ მოგეხსენება რა აქტიურად იყებოდი, რომელიც მუშაობს. გამიმართვა, მე ვიტყოდი რომ გამიმართვა, რომ სწორ დროს სწორ ხალხთან ერთად მოვხვდი პროგრამებმა, როგორიც არის გადაიღე საქართველოში, უმასპინძლე საქართველოში, მომცა უამრავი ცოდნა, კონტაქტები, მოტივაცია და თავდაჯერებულობა, რაც თავარია, რომ რასაც მოიფიქრებ, რასაც სწორად გათვლი და რაშიც მართლა გულს და ენერგიას ჩადებ და შრომას, აუცილებლად დაფასდება. ნოვატორი ხარ ძალიან ბევრ მნიშვნელოვან სასარგებლო საქმეში. ძალიან მახარებს სწორედ ეს პროექტების ჩამონათვალი, რომელიც ახლა ახსენებ და აუცილებლად უნდა ჩამოგვეთვალო დღევანდელ გადაცემაში, რაც თქვენთან არის კავშირში. მნიშვნელოვანია ნინო ის ნებისმიერი ნაბიჯი, რომელიც გადადგით სწორედ ქვეყნის კეთილდღეობისთვის, თქვენი უცხოეთში მიღებული განათლების კონცენტრირება საქართველოში, რასაც მე ყოველთვის ხაზს უსვამ. დაამთავრა ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტი, იურიდიული ფაკულტეტი. გახლავთ სამოქალაქო სამართლის მაგისტრი. ადამიანის უფლებათა დაცვა უცხოეთში ცენტრალური ევროპის უნივერსიტეტში ისწავლა, რამაც ჩვეული პასუხისმგებლობით პირველ სამსახურამდეც მიიყვანა. საქართველოს წითელ ჯვარში 3 წლის განმავლობაში კომუნიკაციების და საერთაშორისო ურთიერთობის დეპარტამენტს ხელმძღვანელობდა. პარალელურად განავითარა ახალგაზრდული წითელი ჯვარი. გახდა წითელი ჯვრის საერთაშორისო ფედერაციის ახალგაზრდული კომიტეტის პირველი ქართველი წევრი. ნაყოფიერად გვახსენდება მისი სამუშაო გამოცდილება ეკონომიკის სამინისტროშიც, ინვესტიციების მოზიდვის მიმართულებით და მეწარმეობის განვითარების სააგენტოს დამაარსებელი გუნდის წევრობით. აწარმოეს საქართველოს შემდეგ ბიზნეს ინკუბატორის საპილოტო პროექტს მართავდა. 2016 წლიდან კი კონსიერჟ თბილისში მუშაობს. ამბობს, რომ სწორედ ეს არის ის ადგილი, სადაც ახდენს შესაძლებლობების, მისწრაფებების და მიზნების რეალიზებას. მოიქეცი სხვას ისე, როგორც გინდა, რომ შენ გეკცეოდნენ. ეს ფრაზა კარგად გამოხატავს ჩვენი რესპონდენტის ბუნებას. მუდმივი სამაგალითო აქტივობით ცდილობს ადამიანებს ბედნიერება მიანიჯოს. ის ნამდვილი მოტივატორია. სჯერა, რომ შრომა კეთილშობილებს. იმუშავე შეუპოვრად და ეწარმატება მისაუბრო შენზე. ეს მისი სამოტივაციო ფრაზაა. მზრუნველი და მეგობრული დედა და ჰობის და შვილების აღზრდას ერთმანეთს უთავსებს. იტაცებს კულინარია, ზოგჯერ ვიდეო რეცეპტებსაც წერს. იტაცებს ხელოვნებაც, გალერეის კედლების მოწყობა და სამომავლოდ მინი ბიზნეს და ხელოვანთა პოპულარიზაციის პლატფორმის ჩამოყალიბებას გეგმავს. ნინო სხირტლაძე, ნარატივით. რა უნდა გააკეთო იმისთვის, რომ შექმნა ლიდერი კომპანია? ეს საინტერესოა თქვენი გამოცდილების, პროექტების, წარმატებული პროექტების ფონზე. ლიდერ კომპანიაში რას გულისხმობს და ეს ძლიერი კომპანიის თავისებურებები, რომელიც უნდა გაითვალისწინოს დამფუძნებელმა პირველ ეტაპზე და შემდეგ შეინარჩუნოს ცხადია სტატუსი? ჩემთვის მაინც ყველაფერი ადამიანურ ფაქტორთან დადის და გუნდი არის პირველი, რაც ქმნის ძლიერ კომპანიას და ადამიანები, მე არ ვამბობ მარტო ლიდერშიპს, ადამიანები, ვინც ამ კომპანიაში არიან დასაქმებული, ისინი თავს უნდა გრძნობდნენ დიდი ოჯახის წევრებად და მათი აზრი ყოველთვის უნდა იყოს მნიშვნელოვანი. ჩვენ სამი ყოველთვის ხაზს უსვამთ, რომ ყოველთვის უსმენთ ჩვენს თანამშრომლებს, უფრო თანამშრომლებს არც ვეძახით, ოჯახს ვეძახით, გუნდს ვეძახით და ყველა მითის, რომ მათი აზრი არის მნიშვნელოვანი და მათ ჩვენ მოუსმენთ და რამე ჭკვიანოს თუ იტყვიან და კარგს, აუცილებლად გავითვალისწინებთ. აი, ჩემთვის ეს არის და მეორე, რომ სწორი ხედვა, გამოცდილება და სწორი ხედვა და არასოდეს არ უნდა დანებდე. თუ ამებს შეარწყამ, ბაზარს გამოიკვლევ, ზუსტად გეცოდინება, რატომ აკეთებ ამ საქმეს, იმიტომ კი არა, რომ გამდიდრე, არამედ რაღაც ფასეული შექმნა, რაღაც ახალი პროექტი განავითარო, ბაზარზე იყო ტრენდების შემომტანი, მაშინ მგონია, რომ ვერც დანებდები, ვერანაირი წინაწელი 20-20 ვერ დაგაყრევინებს ფარხმალს და პირიქით გაგაძლიერებს და განახებს ახალგზას, რომ აი როგორ შეგიძლია ახალი რაღაც აკეთო. როგორც ჩვენ გავაკეთებთ, შევედით ბრენდირების მიმართულებაში, ვიდეო პროდუქციაში, ვირტუალურ ღონისძიებებში და ჩვენი ყველაზე ძლიერი მხარე რა არის? სამივეს გვაქვს ძალიან მრავალფეროვანი გამოცდილება. და ის გადავთარგმნეთ იმ ყველაფერში, რასაც ვაკეთებ. პური იქნება, ღონისძიება თუ სერვისი. შინაარსი, ანუ მთავარი რა არის, ხო, რა ახდენს გავლენას.
ის შინაარსი, რაც ღონისძიებას აქვს, ტურს აქვს და ასე შემდეგ, რომ იყოს შეკრული, იყოს ჰარმონიული და ადამიანი გააბედნიეროს. ამ ახალ გზას სათხედავთ 2021 წელს. 2020 წლის გამოწვევების შესაძლებლობად გამოიყენეთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ახლა რა არის ის სიახლე და სხივი, რომელიც 2021 წელს იბადება თქვენთვის? 2021 წელს დიდი შემართებით ვართ, რადგან აი ეს 2020-ში დანერგილი ახალი მიმართულებები გვინდა ვაქციოთ კონსიერჟ თბილისის სრულფასოვან, ასე ვთქვათ, მიმართულებებად და გვინდა დავაკვირდეთ ტრენდებს, რა ტენდენციებია ბაზარზე. ზუსტად ვიცით, რომ მომავალი 2-3 წელი არ იქნება მარტივი და მაქსიმალურად გვინდა, რომ ხელი შეუწყოთ ისეთი პროექტებით, რომელიც საქართველოსთვის იქნება სასარგებლო. ჩვენ ყოველთვის ამით გამოვირჩევით, ჩატარებული გვაქვს სტარტაპ გრაინდი, რომელიც არის სტარტაპების ხელშემწყობი ერთ-ერთი ყველაზე დიდი ღონისძიება. თანამშრომლობთ ევროკავშირთან, ვატარებთ ისეთ ღონისძიებებს, რომლებიც ადამიანების უნარების განვითარებას უწყობს ხელს. ყოველთვის ვცდილობ ისეთი პროექტებში შევიდე, ისეთ ტენდერებში ვივიღო მონაწილეობა, რომელიც ქვეყნის განვითარებასთან არის დაკავშირებული, ნუ ეს ალბათ ეკონომიკის სამინისტროდანაც გამომყვარ. სადაც თავს დახარჯულად გძნობთ და სადაც ვიცით, რომ აი ეს ქვა, რომელიც აგური, რომელიც ჩვენ დავდეთ, მომავალში ვიღაცას წინ დახვდება და რაღაც კარგ საქმეს შეუწყობს ხელს. შესაბამისად, წელსაც ფოკუსირებული ვიქნებით სტრატეგიულ პროექტებზე, რომლებიც ქვეყნის განვითარებისთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. რა არის თქვენი სამსახური დღეს თქვენთვის, ნინო? ჩემი სამსახური არის ჩემი ცხოვრების ძალიან დიდი ნაწილი და ცხოვრების სტილის ნაწილი. მე ვიტყოდი, რომ არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი мотиваტორი, რომელიც მე შემაძლებინებს, რომ ვიარო წინ, ისე რომ არ შემეშინდეს არანაირი გამოწვევები. ძალიან მიყვარს, ან ნამდვილად და ჩემს ხოლმე შესაძლებლობად აქცევთ, ამიტომ გამოწვევების არ შეგეშინდებათ. სათხედავ თავს მომავალში კვლავ კონსიერჟში, თუ კიდევ გაქვს ახალი ბიზნეს იდეები, თუნდაც საკუთარი ბიზნეს მიმართულებით. ჩვენ ვიცით, რომ ქალების ნარატივში, რასაც ვამბობთ, ის მომავალში აუცილებლად ცხადდება. კონსიერჟ თბილისი ალბათ სუ იქნება ჩემი ნაწილი, იმიტომ როგორც ვახსენე, ეს კომპანია არის ულევი შესაძლებლობების. რასაც ვამბობთ, ნებისმიერ სხვა კომპანიის დაარსება შეგვიძლია. თუმცა ჩემი ჰობი, რაც პირველი ვახსენე, კულინარია. შეიძლება ალბათ ერთ 10 წელიწადში, ცოტა მეტში, როდესაც ჩემ შვილებს ამოვზრდი და მეტი დამოუკიდებლობა მექნება ჩემი თავისთვის, შეიძლება საფრანგეთში ვისწავლო კიდეს კულინარიულ აკადემიაში და ჩემს ძალიან ლამაზ და განსხვავებული ტრენდის რესტორანებს ვიფიქროთ. ეს არის მომავალში. მანამდე ძალიან საინტერესო გეგმა გაქვს. არ ვიცი, 10 წელს დაველოდებით თუ არა ამ სიახლე, შეიძლება უფრო მალეც მოხდეს ეს ყველაფერი და განვიხილოთ ქალების ნარატივში, თუმცა მანამდე კიდევ ძალიან ბევრი გამარჯობა გვაქვს განსახილველი ცხადია თქვენთან ერთად. კონსიერჟის ფარგლებში არა მხოლოდ სხვადასხვა საქმიანობის შეთავსება პარალელურად კარგად გამოგდით, სხვადასხვა მიმართულებით აქტივობა და ის შედეგი სახეზეა უკვე, რომელიც ჩვენ გვეამაყება. მე მინდა პირობა დავიტოვო, მიუხედავად იმისა, რომ სხვა გადაცემებში ძალიან ბევრი მიმართულებაში ეთერს გარეთ გქონია სხვადასხვა თანამშრომლობა, რა თქმა უნდა საინტერესო, ოპტიმალური და მნიშვნელოვანი. მინდა დავიტოვო პირობა, რომ ქალების ნარატივში აქტიურად იქნებით ყოველთვის წარმოდგენილი. დიდი სიამოვნებით, ჩვენთვის პატივი არის ყოველთვის საქმონაწილეობა. კონსიერჟ თბილისის მმართველი პარტნიორი ნინო სხირტლაძე სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტებით, საინტერესო გამოცდილებით, შესაძლებლობებით, რომელიც ყოველთვის გასათვალისწინებელია და პოზიტიურ ჭრილში განსახილველი იმისთვის, რომ კიდევ უფრო მეტი რჩევა მივიღოთ გამოცდილების ფონზე, რომელიც მოგვიტანა რესპონდენტმა. დიდი მადლობა მას მობრძანებისთვის. მე კი უკვე მომდევნო გადაცემამდე გემშვიდობებით, მორიგი აქტუალური საკითხების განხილვით დროებით.